გამარჯობათ, გამარჯობათ. გამარჯობა. იგი იაზარი სადა იყო? იაზარი რა იჯებით, როგორ ახართ, რა საქმობთ? აქ მევტანი რა ჩავყარი. აა. და კარგად ლაპარაკობთ ქართულად. ქართველი ვარ, თურქულად არ ვიცი საერთოდ. კაი კაცი ხარ. ქართულად რო იცი და არ მიყვარა. არ გიყვარს თურქები? არ არიან კაი ხალხი. რატო? რა ვიცი აი. რატომ? მაინტერესებს რატო არ გიყვარს? პოლიტიკაზე. პოლიტიკაზე არ მიყვარა. სამშობლოს მოგაცილეს, ხო? ხო. რა თქმა უნდა. ჰა. ქართული მიწა თურქების მხარეზე დარჩა. კარგად. ადევა. ჰა, როგორი მშრომელი ხალხია, თან ლაპარაკობს, თან საქმობს. მაგარომ ღობავ, რატომ ღობავ? ფიქრი არის. საქონელმა არ შეჭამონე თუ? არა, თოვლისთვის? თოვლითვინ არა, საქონელი. აა, თოვლი არ შეაბუქოსო იმისთვის? არა. საქონელმა არ შეუჭამოს თივა. აგზე საქონელი მივლენ და არ შეჭამონე ღობა. ხო. რა გვარი ხართ? გვარი? ცხვარიძე. ჰა? ცხვარიძე. ცხვარიძე ხარ? ცხვარიძე, ხო. სახელი რა ქვია? ფიქრი. ფიქრი ცხვარიძე. ფიქრი რა ლამაზი სახელია. კაი სახელია? ძალიან კაი სახელია. ჩვენში ფიქრიე ქალები ეტყვიან? ფიქრია ქალს ქვია, კი? ჩვენშიც აინი. ჰა. კაც ფიქრიე ქალები. აინი აქაც. თქვენ რა ქვიათ, ქალბატონო? ნევინა. ნევინა. თქვენც ქართველი ხართ, ხო, გურჯი? სწორი. მიტო ლამაზი ქალი ხართ, გურჯი რო ხართ. გურჯები თლათ ლამაზი არიან. აბა რა. რას აკეთებ იქ ემე თიფლისში? მე ქუთაისიდან ვარ. ქუთაისი. ქუთაისში საქმობ, მე ჟურნალისტი ვარ. ჟურნალისტი იცი რა არის? არა, ანუ თურქულად გაზეთეჯე. გაზეთეჯი. ჰეთ. ახლა მე გიაინლი აჯაქსი ემე. აა კიდე იაზარ ვარ. კი, ჩავწერავ. ჩაწერე, ჩაწერე. ჩავწერავ, გიყვარს ხო მერე რო დაინახავ შენ თავს? მე ვნახავ. გავაცნობ შენ თავს ყველას. გურჯისტანში. ვიტყვი ბატონი ფიქრი რა მშრომელი კაცი ყოფილა თქო. ა, საქმე უყვარს თქო, ქართული უყვარს თქო. ა, ისე ვთქვი. ასე ვიტყვი, აბა. ყველა დაგინახავს. დარიელ ფუტკარიძე იყო იცნობ მოკვდა. კი, ვიცნობდი, კაი კაცი იყო. კაი კაცი, მაგარი კაცი იყო და მოკვდა. ქორენაში მოკვდა, ქორენაში. კი, კორონაში მოკვდა. ტარიელი დიდი კაცი იყო. მე სასტუმრო მქონდა აქა. ა შენთან რჩებოდა? ხო, ჩემთან რჩებოდა. ახლა აღარ მაქვს. სასტუმრო აღარ გაქვს? აღარა. ა რატო აღარ გაქვს? ახლა ეს არის ჩემ შვილის ცოლი. ა რძალი. ზალი, ხო. ზალი. იცი ზალი? კი, რძალი, ჩვენთანაც რძალს უძახით. ზალი ვიტყვით, ხო, ქართულად ზალი. ეს შევდა ჯეზეებში მუდური არის ემეში, ისტანბულ. ა ისტანბული იცი? კი, ვიცი, დავდივარ. ციხე იცი, ციხე. კი. ციხეში საქმობს ესა. ა ღარჭიც იქ საქმობს. აჰა. გოგოები მყავდა ორიდან, ისინიც დაეთხოვნენ წერდნენ. მარტო დარჩი. გავრჩით ჩემი ცოლი და მე. ხო, ზამთარში აქ რჩები, ხო? ზამთარში აქ ვშები მე. იქ ცოლი წადის თაზე, აჰა. მე რა ვაინავქნა ვაზგეშ, მაღარ მიჯები მე. მთაზე რა უნდა? თაზე საქონელი ყავს. ა და იქ რჩება, ხო? იქ რჩება და ახლა ჩამევდა. ჩამევიდა ახლა. რამდენი ხანი დარჩება იქ? ორ თვე. ორ თვე წავა დარჩება საქონელს ზაფხულში. საქონელსაც წაასხამს, აჰა. ორ თვე იქ იქნება. იქ სახლი გაქვთ? მაგ. ა რა კაი რძალი ყავს, აგერ ქალაქიდან მოდის, სოფელში გეხმარება. ქალაქიდან მოდის 20 დღე ემე აქ. აჰა. და აგერ საქმობს მე შენთან მიყენის, ერთად. ხო. მეხმარება. ეგ რძალი ქვია. შენ რა მამამთილს გიძახის? ხო, ხო. ჩვენთანაც მამამთილი ქვია. აი, ჩვენც ასე აინი. ვიტყვით ჩვენც. ჩვენც აინი გწოდნია, აბა. ჩემს ლაპარაკს ხო აგნებ? ვაგნებ, აბა. აგნებ, ხო, კაია ძალიან. აჯარულებისა სხვასოია ცოტა, ზოგი პასუხები. ა, აჭარულს ვერ აგნებ და იმერულს აგნებ, ხო? მე იმიტომ რომ ცოტა შენსავეთ ვლაპარიკობ. აი, სწორი. მე ვისწავლე აქაური ქართული. აქეურ ქართულად ილაპარაკობ შენ. ხო. მიხარია თქვენნაირ კაი ადამიანებს რო ვნახულობ. იცი? თურქულად ცოტა ვიცი, ბევრი არა. ფიქრიავი ორპილესიკით ანდორა ქათამაძე მანა გესტუმრო შენ. მესტუმრო. ხო, იცი და ანდორა ქათამაძე. ვიცი. ხო. ისინი ისეთი მოყვება. კაი, ჩვენ წავიდეთ მაშინ ახლა. ხო, წევდეთ. დავემშვიდობოთ, კარგად იყავით, აბა მადლობა. ჩვენც მოვალთ რათენ ამან. მოდი ჩვენთან ქუთაისში გვესტუმრეთ და ჩამევდი. ჰა? ფიქრიაბი ზემოთ მიხვალ თუ ქომო? ზემოთ. ზემოთ? ხო. თამამ ფატფატაზე დუიჟდეთ. ეს გიიდან შენ? ახლა მოუბრუნდე მოვალ. ჰა, თამამ. ზევით ერთად მივდივართ თუ რა ვშობ? პატარა აი ტრაქტორი აგერ ეს შემია. აა და ტრაქტორით წავალთ? ტრაქტორით აი ეს ასვამბე კი ყვა, აი მოდი. აა, კაი იქნება ძალიან ტრაქტორითაც ვისეირნებთ. მერული ფოცხი თელი აქვს. ამ ტრაქტორით მეგობრებო, ახლა ვიმგზავრებთ. ცოტა მანძილს გავივლით და წინ წაგვწევს. ასა ასა. მეგობრებო, ტრაქტორით მგზავრობ, აბა. ასა ფიქრიავე. ამ რეჯებამან აგვასხას ჩვენ და მოჩამოვხდეთ და. იმადენოა? ხო, იმადენოა რა. ხო. ტრაქტორით მგზავრობ და ახლა მეორე ტრაქტორზე უნდა გადავჭდეთ. ერთი ეს არ მქონდა გამოცდილი და ესეც გამოვცადე მეგობრებო. წავედით. ჰანეს, ტრაქტორზე ერთად ვზივართ, ხო? ხო, ტრაქტორზე ვზივარ. ბარბარე წინ დავაჯინეთ პატივცემულად. ახლა ჩვენ მანქანა ვიცვალოთ და მეორე ტრაქტორში გადავჭდებით, ხო? ამან ძერზე იყვანო. კაი. სოფელ ბაცგირეთში ძალიან უყვართ სტუმრები გურჯისტანიდან. თუ მათსავით თავისუფალი გახდები, მეტ პატივისცემასაც დაიმსახურებ. ან როგორ შეიძლება ამ სიყვარულით სავსე ადამიანებს სიყვარულითვე არ უპასუხოს ნებისმიერმა ქართველმა. გავაცილეთ ჩვენი კარგად. ახლა მეორე ტრაქტორს ველოდებით თანე. ტრანსპორტი უნდა გამოვიცვალოთ.